ვიწყებთ გადაცემას დილის საუბრები, რომელსაც დღეს უძღვები ნინო გელაშვილი, გოჩალეჟავა გადაცემის ხმის რეჟისორი. გადაცემის პირველ ნაწილში ვილაპარაკებთ პრობლემაზე, რომელიც ბოლო წლებია თანსდევს საქართველოს ყოველდღიურად, პრაქტიკულად. ლაპარაკი არის ეგრეთ წოდებულ ბორდერიზაციაზე, რუსეთის ბორდერიზაციის პოლიტიკაზე, საქართველოს ტერიტორიაზე და ამ პოლიტიკის შეკავების სტრატეგიაზე. სწორედ ამას შეეხება პოლიტიკის დოკუმენტი, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გაასაჯაროვა, გამოაქვეყნა საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტმა და ამ ნაშრომს ყავს რამდენიმე ავტორი: კორნელი კაკაჩია, ლევან კახიშვილი, ჯოზეფ ლარსენი, მარიამ გრიგალაშვილი და ერთ-ერთი ავტორი ბატონი ლევან კახიშვილი არის დღეს ჩვენი სტუმარი, საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მკვლევარი. ბატონო ლევან, მოგესალმებით. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მსმენელებსაც. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ის რომ ეს არის მუდმივი, ასე ვთქვათ, პრობლემა და მისი აქტუალიზაცია, ამის საჭიროება არ არის ზედმეტი აქტუალიზაცია, თუმცა ნიშნულოვანია ის, რომ თქვენ და თქვენმა ორგანიზაციამ გაანალიზეთ ეს პროცესი, რომლის შედეგების მოწმე ლამის ყოველდღევართ, აგერ გუშინაც გავრცელდა კიდევ ერთი ინფორმაცია ხურვალეთში 55 წლის ქალის დაკავების შესახებ. ეგრეთ წოდებული ადმინისტრაციული საზღვრის, თუმცა უფრო ოკუპაციის ხაზს ხმარავთ ხოლმე. თქვენს ნაშრომში კი არის სწორედ ესე ადმინისტრაციული საზღვარი. ესეც მინდოდა რომ მეკითხა, რატომ აირჩიეთ ეს ტერმინი. ჩვენს ნაშრომში ორივე ტერმინს ვიყენებთ, მაგალითად რუკებზე, რომელიც ჩვენი ინსტიტუტის მიერ არის შექმნილი, მონიშნული არის საოკუპაციო ხაზი და არა ადმინისტრაციული საზღვარი. ეს ორი ტერმინი რეალურად ერთმანეთის შენაცვლებით შეიძლება რომ გამოვიყენოთ. ადმინისტრაციულს როცა ამბობთ, რომ დავაზუსტოთ მსმენელისთვის, გულისხმობთ ძველ, ასე ვთქვათ, დაყოფის ხაზს ადმინისტრაციულს საქართველოს, ხო? ანუ აფხაზეთის მიმართულებით არის ეს აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ადმინისტრაციული საზღვარი, თუმცა ცხინვალის რეგიონის მიმართულებით ცხინვალის რეგიონს აღარ აქვს ავტონომია ოფიციალურად, შესაბამისად აქ ადმინისტრაციული ხაზი აღარ არის, მაგრამ ეს დამკვიდრებული ტერმინია და გამოიყენება მაინც ტერიტორიულად ვაზუსტებ ამ შემთხვევაში. ანუ ეს არის, როდესაც ვიყენებთ ამ ყველაფერს, ამ ტერმინს, ყოფილი ოლქის ადმინისტრაციულ საზღვარს გულისხმობთ, მაგრამ ეს საზღვარი ცოტა გაიზარდა ბოლო პერიოდში და ახლა ოკუპაცია ცოტა უფრო საოკუპაციო ხაზი უფრო მეტ ტერიტორიას მოიცავს, ვიდრე ეს ადრე იყო სამხრეთ ოსეთის ადმინისტრაციულ ავტონომიურ ოლქში. ლევან კახიშვილია დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ვილაპარაკებთ ბორდერიზაციის პროცესზე და ასევე პრობლემებზე, რომლებიც თან ახლავს ამ პროცესს, იმ რისკებზე, რასაც ქმნის ბორდერიზაცია, ეს მიმდინარე ამბავი საქართველოსთვის და არა მხოლოდ საქართველოსთვის. ამ თქვენს ნაშრომშიც, ისევე როგორც გუშინ ჩვენ ვლაპარაკობთ შეერთებული შტატების ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაზე, იქაც საქართველოს და უკრაინის პრობლემა, ის რასაც მათ უქმნის რუსეთის ფედერაცია, განხილულია მთლიანად ევროპის უსაფრთხოების კონტექსტში და აქაც თქვენს ნაშრომშიც სწორედ ასე, ნაშრომი წინ უძღვოდა სტრატეგიის გამოქვეყნებას, ასე რომ ვერ დაგაბრალებთ, რომ იქიდან აიღეთ სახუმარო და სასაცილო, ნამდვილად არაფერია, თუმცა მინდა დავიწყოთ იმ ხედვით, როგორც თქვენ უყურებთ ამ პრობლემას, კომპლექსურად, სხვადასხვა წყაროს მოშველებით, სხვადასხვა მონაცემის მოშველებით, რომელიც მონაცემები არ არის სრული მესმის ესეც, რისი მოკვლევა შეძელით და როგორია სურათი, რომელიც აღწერილია ამ ნაშრომში, იქნებ თქვენ უთხრათ მსმენელს, რომელსაც აქვს საშუალება თუ კი გადაწყვეტს ჩართვა საუბარში 2988327-ზე დაგვირეკოს. ბატონო ლევან, გისმენთ. პირველ რიგში ალბათ უნდა დავაზუსტოთ თვითონ ბორდერიზაცია სიტყვა რას ნიშნავს, იმიტომ რომ ეს არ არის ქართული სიტყვა, მაგრამ ბოლო რამდენიმე წელია დამკვიდრდა ჩვენს ენაში. ბორდერიზაცია არის პროცესი, რომელიც გულისხმობს ფიზიკური ბარიერების აღმართვას, ან ინსტალაციას, საოკუპაციო ხაზის გასწვრივ, ერთი მხრივ ცხინვალის რეგიონის მიმართულებით, მეორე მხრივ აფხაზეთის მიმართულებით.
ეს ფიზიკური ბარიერები შეიძლება იყოს ღობეები, შეიძლება იყოს მავთულხლართები, თხრილები და ასე შემდეგ. ან შეიძლება გქონდეს ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერებიც. პროცესი მიმდინარეობს 2011 წლიდან ოფიციალური მონაცემებით, მაგრამ ინტენსიური ხდება 2013 წლის თებერვლიდან. სულ დაფიქსირებული არის 30-ზე მეტი ინციდენტი ამ საზღვრის აღნიშნული პუნქტების, ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშნული ბანერების თუ ბარიერების აღმართვისა და დაფარული არის ცხინვალის რეგიონის მიმართულებით 33 სოფელში არის ეს შემთხვევები, აფხაზეთის მიმართულებით 7 სოფელში ხდება. თუმცა ეს რიცხვები არის მინიმალური, რაც ჩვენ ვიცით. თვითონ საქართველოს ხელისუფლებასაც არ აქვს დაზუსტებული ინფორმაცია კიდევ სად შეიძლება იყოს ეს შემთხვევები. პროცესი რა თქმა უნდა პრობლემური არის, ამაზე არავინ არ დაობს ქართულ რეალობაში და ასევე საერთაშორისო საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა თანხმდება იმაზე, რომ ეს არის პრობლემა, მაგრამ საქართველოს პრობლემა მთავარი არის ის, რომ ამ პროცესს აღკვეთა ჩვენ არ შეგვიძლია. სამწუხაროდ, ჩვენ არ გვაქვს პირდაპირ გავლენის მექანიზმები მოსკოვზე, რომ ეს პროცესი აღიკვეთოს. შესაბამისად, ჩვენ რაც უნდა გავაკეთოთ, არის ვებრძოლოთ იმ რისკებს, რაც თქვენ წეგან აღნიშნეთ, იმ შედეგებს, ეფექტებს, რასაც ეს პროცესი ქმნის ჩვენთვის, ქართული საზოგადოებისთვის, რათა შევამციროთ ამ პროცესის გავლენა საქართველოს მდგომარეობაზე და პოლიტიკურ პროცესებზე. მე მესმის სმენელს თუ კი ახლა შემოგვიერთდით გეტყვით რომ ლევან კახიშვილი საქართველოს პოლიტიკის ინსტიტუტის მკვლევარია ჩვენი სტუმარი და ვლაპარაკობთ ამ ორგანიზაციის მიერ მომზადებულ პოლიტიკის დოკუმენტზე ბორდერიზაცია საქართველოში რუსეთის პოლიტიკის შეკავების სტრატეგია და ჩვენი ტელეფონის ნომერია 29188 მე მესმის თქვენ არ ბრძანდებით პოლიტიკოსი არც ამ ნაშრომის სხვა ავტორები თუმცა აი როდესაც ასახელებთ თარიღს როდიდანაც ეს პროცესი ხდება უფრო ინტენსიური ბორდერიზაციისა კონკრეტულად თავისთავად ბორდერიზაცია საქართველოში აგვისტოს ომის შემდგომ პერიოდში გახდა ჩვენთვის ასე ვთქვათ ცნობილი ადრე ესეთი სისტემური ესეთი პროცესი არ მიმდინარეობდა იზიარებთ თუ არა იმ პოზიციას რომ ეს გაინტენსიურება პოზიციას პოლიტიკური ოპონენტების ამ ხელისუფლების გულისხმობ, რომ გაინტენსიურება, ინტენსიფიკაცია უკავშირდება მნიშვნელოვანწილად 2012 წლის არჩევნების შემდეგ მოსული პოლიტიკური ძალის მიერ დაშვებულ გნებავთ შეცდომებს, გნებავთ პასიურობას რაიმე მიმართულებით და ასე შემდეგ. თუ ეს უფრო დაკავშირებულია თქვენი აზრით, რადგან აქ რუსეთის ესე ვთქვათ სტრატეგიაზე მსჯელობთ რა ამაზე მნიშვნელოვანწილად თქვენს ნაშრომში თუ ეს უბრალოდ რუსეთის გეგმის მიხედვით მიდის და ამ პერიოდიდან ჩათვალა ვთქვათ აქტუალურად და დაინახა ამის რესურსი რომ ეს განეხორციელებინა. პირველ რიგში ამ პროცესს ჩვენ უყურებთ როგორც ნაწილს რუსეთის სტრატეგიისა საქართველოსთან მიმართებაში. რომელიც არ არის აუცილებლად დამოკიდებული იმაზე, თუ რომელი პოლიტიკური ძალა იმყოფება საქართველოს ხელისუფლებაში. საქმე ის გახლავთ, რომ მაგალითად 2008 წელს, როდესაც მოხდა რუსეთ-საქართველოს 5-დღიანი ომი, ამ ომის შედეგები დიდხანს გასდევდა ქვეყანას და დღესაც ვიმკითხო ამ ომის შედეგებს. რაც თავისთავად გავლენას ახდენს საზოგადოების განწყობებზეც. როდესაც ხელისუფლება შეიცვალა, მოვიდა ქვეყნის სათავეში ის პოლიტიკური ძალა, რომელიც არ იყო აი ამ ომში ჩართული, ასე ვთქვათ, მთავრობამდე თუ დავიყვანთ ქვეყანას, რაც ალბათ არასწორია, მაგრამ მაინც რაღაც უნდა მოიმოქმედოს რუსეთმა იმისთვის, რომ ისეთივე რეაქციები გამოიწვიოს საზოგადოებაში, როგორც წინა ხელისუფლებასთან მიმართებაში. ისეთივე რეაქციები უკმაყოფილების თვალსაზრისით, რომ აი საქართველოს ხელისუფლება, ნებისმიერი პოლიტიკური ძალა, ვინც იქნება ხელისუფლებაში, არაკეთებს საკმარისს იმისთვის, რომ არ მოხდეს ის, რაც ხდება. სწორედ ამიტომაც არის ეს ბორდერიზაციის პროცესი ესეთი ნელი და ხდება ეტაპობრივად, ნელ-ნელა დღეს ერთ ბანერს დაამონტაჟებენ ხვალ, მეორეს
კიდევ 2 კვირის შემდეგ მესამეს. ყოველი ასეთი შემთხვევის შემდეგ საზოგადოებაში ხდება რეაგირება, რომელიც არის ძალიან ემოციური. ეს ყველაფერი იწვევს უკმაყოფილებას, იმედგაცრუებას ხელისუფლების მიმართ, არსებული პოლიტიკური ისტებლიშმენტის მიმართ, არა მარტო მმართველი ძალის მიმართ. რასაც მივყავთ შედეგად იქამდე, რომ მაგალითად თუ ავიღებთ საქართველოს მოსახლეობას, 6 ადამიანიდან საშუალოდ მხოლოდ ერთი ენდობა ქართულ ოცნებას, რომ მან ის მოაგვარებს ტერიტორიულ მთლიანობის საკითხს. ამ 6-დან კიდევ 4 არც ერთ პარტიას არ ენდობა, ან არ იცის ვის ენდოს. ტერიტორიული მთლიანობის მოგვარების კუთხით. დანარჩენი 1 სხვადასხვა პარტიებზე არის გადანაწილებული. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, რომ საზოგადოებამ რეალურად არ იცის ვის შეუძლია ამ პრობლემის მოგვარება და როგორ შეიძლება ამ პრობლემის მოგვარება. კიდევ ვიმეორებ, რომ ვინც უნდა იყოს საქართველოს ხელისუფლებაში, არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ ექნება რაიმე პირდაპირი ბერკეტი, რომ რუსეთის ხელისუფლება შეაცვლევინოს ქცევა ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და საქართველოსთან მიმართებაში. კი, ამის მოწმე ვართ დღემდე ყოველ შემთხვევაში ასეა და ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა კიდევ თქვენს ნაშრომში, ეს არის ბორდერიზაციის და ზოგადად რუსეთის საქართველოს ტერიტორიაზე რუსეთის მოქმედებების გადათარგმნა საზოგადოების განწყობებში, რაც ეხება ქვეყნის საგარეო კურსს და ევროინტეგრაციის პროცესს. დამოკიდებულებას დასავლეთისადმი. რამ შეიძლება ეს გულისხმობ უარყოფით ზეგავლენას, უარყოფითად ითარგმნება. რამ შეიძლება ეს დააბალანსოს? საქმე ის არის, რომ განმარტოთ ეს რამ ხრივ ითარგმნება უარყოფითად დამოკიდებულება საზოგადოებისა. როდესაც ისევ ეს ინციდენტები ხდება, ბორდერიზაციის შემთხვევები, უკმაყოფილების ტალღა მიმართულია არა მარტო საქართველოს ხელისუფლების მიმართ, არამედ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მიმართაც. საქართველოს მოსახლეობაში არის გამჯდარი მოსაზრება, რომ ჩვენ ნატოსკენ, ევროკავშირისკენ მივდივართ, იმიტომ რომ გვჭირდება მეტი უსაფრთხოება. შესაბამისად, ნატოსა და ევროკავშირს ჩვენ ვუყურებთ როგორც ასე ვთქვათ, დამცავ სტრუქტურებს, რომლებმაც უნდა დაგვიცვან რუსეთისგან. როდესაც ხდება ასეთი შემთხვევები, რაც აჩვენებს იმას, რომ რუსეთს შეუძლია გააკეთოს ის, რაც მას სურს, და ამას წინ ვერ აღუდგება საქართველოს და მისი ხელისუფლება, საზოგადოებაში ჩნდება უკმაყოფილება სწორედ ნატოს, ევროკავშირის მიმართ, რაც ამყარებს ერთგვარად რუსულ ნარატივს, რომ ნატო და ევროკავშირი არიან უუნარო ორგანიზაციები და მათ არ შეუძლიათ საქართველოს მისცენ რაიმე სახის უსაფრთხოების გარანტიები. საქართველოს ქართულ საზოგადოებაში არსებობენ აქტორები, რომლებიც ამ ნარატივით საზრდოობენ და ამ ნარატივის გარშემო ახდენენ საზოგადოებრივი აზრის მობილიზაციას. შესაბამისად, ეს უარყოფითად აღიქმება, აისახება საზოგადოების განწყობებზე საქართველოს საგარეო პოლიტიკის მიმართ. რა იქნებოდა, მსმენელი არის? დილამშვიდობის. გისმენთ? მოგესალმებით, გაბატონო ნინო, მივესალმებით თომარზე. ძალიან ასეთი კითხვა მაქვს. აი, როცა საზღვრის საკითხი ისმება, რატომ მანდამაინც რუსეთთან საზღვარი გასაგებია ის რა არის გრძელი მონაკვეთია, მაგრამ ჩვენ ყავს სხვა მეზობლები, რომლებიც არანაკლებ დაინტერესებული არიან და იგივე მცოცავი პროცესები, რომელიც არ შუქდება, არ რეკლამირდება, მაგრამ ნელ-ნელა მიმდინარეობს და იგივე აზერბაიჯანი, იგივე სომხეთი. რაც შეეხება რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ ზუსტად რომ რა ინფორმაცია გაქვთ მსგავს პროცესებზე, როცა ამბობთ სომხეთსა? დავით გარეჯთან საზღვარის პრობლემები, ვაიოს ველები თუ რა არის, უდაბნო რომ არის. ისა რა ქვია, რა უნდა მეთქვა, აი მე აჭარიდან ვрекავ თქვენიცით და ვითომ მოწესრიგებული საზღვარი გვაქვს თურქეთთან, მაგრამ ეს მაინც არ უშლის ხელს იმას, რომ
დღეს საჭარაში 40000 თურქი მოსახლეა, მათ შორის უმეტესობა პენსიონერი და ჩვენ რაღაც 10 წლის მერე მივიღებთ რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ენა იქნება თურქული და სათავეში მოვლენ თურქები. საზღვარი ამ ხრივ რას გვეხმარება და სხვა საზღვრების მოწესრიგებაზე რატომ არ ხდება ყურადღების გამახვილება? მე არ გამოვრიცხავ იმას რომ რუსეთთან საზღვარი მნიშვნელოვანია, მაგრამ სხვაგან რატომ დუმვართ? მადლობთ. გმადლობთ თქვენ ზარისთვის. ხო, ბევრი რამეს შეიცავდა, უპასუხეთ რაც იკითხა მსმენელმა. დიდი მადლობა შეკითხვისთვის, რა თქმა უნდა. პარალელი ერთი ხომეზობლებთან და მეორე რომ საზღვარმა უნდა დაიცვას ქვეყანა. აქვს თუ არა ინფორმაცია სტატისტიკაზე ჩვენს მსმენელს, რამდენი საქართველოს მოქალაქეა მაგალითად თურქეთში? კი ბატონო, ან ეს 40000 ზუსტი რიცხვია თუ არა, ესეც არ ვიცით. მე პირადად არ მაქვს ამასთან დაკავშირებული ინფორმაცია. ასე ხედავს. ერთ-ერთი განწყობა, კი ბატონო. ხანდახან ფაქტებზე უფრო მნიშვნელოვანი საზოგადოების განწყობები და აღქმებია. მოკლედ, პირველ რიგში პარალელებს რაც შეეხება საქართველოს საომარი მდგომარეობა აქვს რუსეთთან. რუსეთი განხილული არის როგორც ერთ-ერთი უპირველესი საფრთხე საქართველოს სტაბილურობისთვის, პოლიტიკური განვითარებისთვის. შესაბამისად, ეს პრობლემები ოკუპირებულ რეგიონებთან მიმართებაში არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პრობლემები საქართველოსთვის. ეს ძირს უთხრის ქართულ სახელმწიფოებრიობას და დამოუკიდებლობას. რაც შეეხება ამიტომაც, რა თქმა უნდა, მე მგონი ამაზე არ დავობთ, რომ ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია. რაც შეეხება აი მეორე მხარეს, რომ სომხეთთან, აზერბაიჯანთან საზღვარი არ არის დემარკირებული, ეს რა თქმა უნდა პრობლემაა, მაგრამ აზერბაიჯანი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ოფიციალურად, ოფიციალურ დოკუმენტებზე დაყრდნობით. შესაბამისად, ამ მიმართულებით პრობლემა უნდა მოგვარდეს მოლაპარაკებების დიპლომატიის მეშვეობით. ამასთან დაკავშირებით უნდა იმუშაოს ორი ქვეყნის მთავრობა. ამიტომ აქ შეიარაღებულ კონფლიქტს არ აქვს ადგილი, რაიმე დაძაბულ მნიშვნელოვან დაპირისპირებას არ აქვს ადგილი. ამიტომ ანუ არსებობს პლატფორმა, სადაც სივრცე დიპლომატიური მოლაპარაკებების გზით ეს უნდა მოხდეს დემარკაცია, რა თქმა უნდა. ეს არის მოგვარებადი, როგორც კი მოხდება შეთანხმება, არის იქ რაღაც განსხვავებული პოზიციები და ამ პოზიციების შეჯერება არის მხოლოდ საჭირო. მეორე მხრივ რუსეთთან მიმართებაში არის აბსოლუტურად განსხვავებული მდგომარეობა და ამ ორი მდგომარეობის ერთმანეთთან შედარება არის უბრალოდ მცდარი. თურქეთს რაც შეეხება საზღვრის დაცვა ესეთი საკითხია, რომ თუ კი ეს თუნდაც რომც დავუშვოთ, რომ 40000 თურქი ცხოვრობს აჭარაში, თუ ეს ადამიანები ლეგალურად იმყოფებიან აჭარაში, გამოდის რომ მათ ამის უფლება აქვთ. სხვა საკითხია სახელმწიფო პოლიტიკა როგორ არის იმიგრაციასთან მიმართებაში, რომელიც სამწუხაროდ ცდება ჩვენი კვლევის ძირითად საკითხსაც და ჩემს კომპეტენციასაც. ასე რომ ნამდვილად ქალბატონმა სწორად აღნიშნა, რომ ერთადერთი დემარკირებული საზღვარი გვაქვს თურქეთთან და ეს საზღვარი სტაბილურია თავისი არსით, მაგრამ აი იმიგრანტების რაოდენობას რაც შეეხება, ეს არ არის საზღვარზე დამოკიდებული, ეს უკვე სახელმწიფოს პოლიტიკა. ლევან კახიშვილია, დღეს რადიო თავისუფლების დილის საუბრების სტუმარი და ჩვენ ვლაპარაკობთ ბორდერიზაციაზე საქართველოში, პოლიტიკის დოკუმენტზე, რომელიც რუსეთის პოლიტიკას შეეხება საქართველოში, საქართველოს მიმართ და რუსეთის პოლიტიკის შეკავების სტრატეგიას. ბევრი დრო კი არ გრჩება, აუცილებლად მინდა რეკომენდაციების ნაწილზეც ვთქვათ და არა მხოლოდ დაგვრჩა იქ კიდევ არაერთი მნიშვნელოვანი საკითხი, მსმენელი გვყავს და პირველი მსმენელია ჩვენთან დილა მშვიდობის. გისმენთ? გამარჯობა გისმენთ. გამარჯობა ბატონო ლევან. პრობლემთან მიგვარებაში არსებობს ესეთი ანალიტიკური ვიճელობა ისტორიიდან გამომდინარე პრობლემის მოგვარებასთან მიმართებაში. ვინ მოუგვარა ფაშისტურ გერმანიას პრობლემები გაერთიანების, რომელმაც პრაქტიკულად თითქმის ნახევარი კონტინენტი აატიოკა და ამოხუცა, ხო? ვინ მოუგვარა? ბრძანეთ, თქვენ რას ფიქრობთ? მეზობლებმა, ამერიკამ, მარშალის გეგმით და თვითონ თავიანთ დარჩენილმა გერმანიამ, დიდმა ნაწილმა, რომელიც დარჩა ისეთივე გაწყობილი, ატვინდა, როგორც ჩვენ
ჩავიბარეთ საქართველოს საბჭოთა კავშირის შემდეგ დაწყობილი ფაბრიკებით, ქარხნებით, იმ გერმანიამ მოიპოვა ავტორიტეტი, გახდა დემოკრატიული, გამოიყენა დახმარება, გამოიყენა მსოფლიო ბაზარი, გახდა მშვიდობიანი ქვეყანა და აიძულა გდრ-ის სახელმწიფოსთვის მიეცა სოლიდარობის, დემოკრატიის, სამართლიანობის უმაღლესი მოდელი, რომელიცაც დამარცხა ის საბჭოური სოციალიზმი ყოველგვარი რაკეტების და ბომბების გარეშე. მრავალწლიანი შრომის და გარჯის შემდეგ გერმანიამ სადაც ერის გაწყვეტის მექანიზმი კი არ იყო ჩართული. გაყოფის შემდეგ პირიქით ერის გამრავლების მექანიზმი იყო ჩართული და ჩვენ რატომ გონია თუ ჩვენ სახელმწიფოში ჩავსავთ ერის გაწყვეტის მექანიზმი 2050 წლამდე და შემცირებისკენ წავართ. მითხარით ისტორიაში ქვეყანა, რომელიც საკუთარ თავს სასიკვდილო განაჩენს გამოუტანს და ის იფიქრებს ტერიტორიების შენარჩუნებაზე ან მოგვარებაზე ან დაბრუნებაზე. ეს ხო სრული აბსურდია. რატომ გონიათ რომ იმისთანაა ხალხისგან უნდა იყოს ჩვენ რჩევა, ვინც იფიქრებს, ვინ მოუგვარებს? ამერიკა, გერმანია თუ ჩვენ თვითონ არ მოაგვარებს და ჯერ არ გამრავლდებით როგორც ისრაელში. არ გასაგებია თქვენი დემოკრატიული თუ არა რუსეთული ხელისუფლება რომ ვერ მოგვიგვარებს, რომელიც ევროამერიკულ ინვესტიციებზე სადაც აკატი არის უარს იძახის. იმას შეიძლება იმედები დავამყაროთ. აი რატომ გავიგეთ, მადლობ, დიდი ბოდიში, რაღაცნაირად უნდა დაასრულოთ ხოლმე შეკითხვაც და მოსაზრებაც. დიდი მადლობა, გასაგებია თქვენი მიდგომა. კი, ალბათ თქვენს ბევრი გიფიქრიათ და ბევრ სხვასაც და გერმანიას ხშირად ახსენებენ, როცა რაღაცა პერსპექტივაზე სჯელობენ ადამიანები საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის. სწორია თუ არა, რამდენად მიდიხართ გასაღებებამდე გნებავთ, როცა ის რომ საქართველოს ის ნაწილი, რომელიც არის ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ, უნდა განვითარდეს, უნდა გახდეს უფრო მეტად დემოკრატიული, უფრო მეტად ეკონომიკურად განვითარებული, უნდა შეიქმნას უფრო მეტი დოვლათი. ამაზე არავინ არ დავობს, რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი გზა იმისთვის, რომ საქართველოს სახელმწიფო გახდეს უფრო მეტად მიმზიდველი ოკუპირებულ ტერიტორიებზე მცხოვრები ადამიანებისთვის. ეს რა თქმა უნდა უდავოა. მაგრამ გერმანიის გაერთიანება ესეთი მარტივი საკითხი არ ყოფილა, რომ ვიღაც რომელიმე მეზობელმა ან თუნდაც მეზობლებმა გადაწყვიტეს გერმანია გაერთიანებინათ და ეს ესე მოხდა. საქმე ის არის, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო კონტექსტი იყო, რომელსაც მნიშვნელობა აქვს საბჭოთა კავშირის საგარეო პოლიტიკას. საბჭოთა კავშირის საგარეო პოლიტიკა რომ არ შეცვლილიყო პერესტროიკის პირობებში გორბაჩოვის მმართველობის პერიოდში, გერმანიის გაერთიანება ასე მარტივად არ მოხდებოდა. შესაბამისად, ისე ვიმეორებ, როგორც საბჭოთა კავშირი აკონტროლებდა აღმოსავლეთ ევროპას და შესაბამისად აღმოსავლეთ გერმანიასაც, სწორედ ასეთივე კონტროლი ხდება რუსეთის მიერ დღეს ცხინვალის რეგიონისა და აფხაზეთისა. თუ კი ჩვენ საქართველოს ხელისუფლება ამაზე გავლენას ვერ ვახდენთ. ჩვენ რაც შეგვიძლია გავაკეთოთ არის ის, რომ განვითარებას მიმართოთ და მეორე შიგნით ჩვენს საზოგადოებაში გქონდეს განხილვა იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არის ძალიან გრძელვადიანი პროცესი, არ უნდა იყოს ეს ემოციური განხილვის საგანი და ანუ მეტი კომუნიკაცია ამ თემაზე, ამ პრობლემაზე. და სწორი კომუნიკაცია, არა მხოლოდ მეტი კომუნიკაცია, არამედ სწორი კომუნიკაცია. მათ შორის ეს სრული სურათის მუდმივად შეხსენება არა, მაგრამ განახლება საზოგადოებისთვის, რაც უკავშირდება ბორდერიზაციას. იმიტომ რომ ჩვენ ინფორმაცია გვაქვს ასე ყოველდღიური მედია, რასაც მოიპოვებს და როცა ლაპარაკი აგერ როგორც ახლა ვთქვი, ბოლო უახლესი ეს არის, რაც ვიცით. კი, ნამდვილად. ხურვალეთში დაკავება კიდევ ერთი და ყოველდღე გვესმის ლამის დღე გამოშვებით მაინც მინიმუმ. რა შეიძლება იყოს დამაბალანსებელს, როცა ამ განწყობებისა, აი ამ ნაწილზე გადავიდეთ რეკომენდაციების ნაწილზე, ბევრი დრო კი არა დაგვჭირდა 5 წუთი. კი ბატონო. მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია ორი რამ ამ მიმართულებით. პირველი ის, რომ თვითონ სახელისუფლებო ინსტიტუტებს შორის უნდა არსებობდეს ერთიანი მიდგომები, ერთიანი გაგება, რას ნიშნავს ბორდერიზაციის პროცესი და როგორ უნდა შევამციროთ მისი შედეგები, მისი ეფექტები. რატომ თვლით, რომ სხვადასხვაგვარად ესმით? კვლევის შედეგად აღმოჩნდა, რომ სხვადასხვაგვარად ესმით სხვადასხვა ინსტიტუტების წარმომადგენლებს ის თუ რა არის ბორდერიზაციის პროცესი, როდის დაიწყო, რატომ ხდება, როდის ხდება
რა მიზეზებით ხდება. არსებობს მაგალითად ერთი მოსაზრება, რომ როდესაც ხდება აბაშიძე კარასინის ფორმატის შეხვედრა, ამის წინ ან შემდეგ ხდება ხოლმე ბორდერიზაციის ინციდენტი. ან მეორე მოსაზრება, რომ ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ როდის ჩამოირიცხება მოსკოვიდან თანხა ადგილზე და როდის მოხერხდება ღობეების აღმართვა. ეს ორი განსხვავებული მიდგომაა და ამ ორ განსხვავებულ მიდგომას რომელსაც მივიღებთ, იმის შესაბამისად მერე იწყებს სახელმწიფო მოქმედებას. აქედან გამომდინარე, პირველ რიგში თვითონ ხელისუფლების ინსტიტუტები უნდა შეთანხმდნენ ეს რას ნიშნავს, რა მიზანი აქვს ამ ყველაფერს, რა შედეგები მოაქვს საქართველოსთვის. მე დავინახო ბრძანეთ მეორე არის ის, რომ როდესაც ეს მომდევნო მორიგი ინციდენტი მოხდება ბორდერიზაციისა, არ უნდა იყოს აპელირება ემოციებზე, პოლიტიკური აქტორების მხრიდან პირველ რიგში, მედია საშუალებების მხრიდან და თითოეული შემთხვევა შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ იყოს იმის წინაპირობა, რომ დაიწყოს პრაგმატული, ცივი გონებით მსჯელობა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, რათა ეს ყველაფერი შემდეგ არ გადაიზარდოს კონფლიქტის ესკალაციაში. მე მომეჩვენა თუ თქვენ ეს თქვათ ავტორების მოსაზრება, რომ გაკლიათ ამ პროცესის თანმდევი, როგორ ვთქვა, სახელმწიფო უწყებებში თვითონ როცა კოორდინაციას ლაპარაკობთ, თანმდევი კვლევა, შესწავლა და ანალიზი. კი, ვფიქრობთ, რომ ეს არასაკმარისად ხდება. შესწავლა, ანალიზი და ინსტიტუტებს შორის შიდა კომუნიკაცია, ვფიქრობთ, რომ ეს არ ხდება საკმარისად. როდესაც ამბობთ, რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისიის ჩვენ ვიცით ოფიციალურადაც არის მანდატი ამ მისიისა, რომ ის უნდა ვრცელდებოდეს ოკუპაციის ხაზის იქით ამ მხარესაც, ანუ ოკუპირებულ ტერიტორიებზეც და ასევე ლაპარაკი არის გარკვეულ გააქტიურებაზე იმ თვალსაზრისით, რომ აქტუალურობა არ დაკარგოს 6 პუნქტიანი გეგმის შესრულების საკითხმა. რა რესურსს ხედავთ აქ და რას არიყენებენ თქვენი აზრით? საქართველოც და დასავლეთიც. ამ მიმართულებით ესეც ის ნაწილები ხომ არის, სადაც ვერ ამ მომენტში რომ ძალა ამ მიმართულებით არის კეთდება ბევრი რამ, დიპლომატიური თვალსაზრისით, ჩვენს პარტნიორებთან ურთიერთობების თვალსაზრისით, მაგრამ პრობლემა რჩება მაინც, რომ ჩვენი პარტნიორებისთვის ეს ბორდერიზაციის შემთხვევები მაინც არის ერთეული შემთხვევები და განყენებული, იმიტომ რომ ჩვენ რომ ყოველდღე ვისმენთ ამ შემთხვევებს, მათ ყურამდე ეს ყოველდღიურად არ მიდის. შესაძლებელია. მოდით ასე ვთქვათ, მიდის საზოგადოებას თუ გულისხმობთ? არა. UMM-ის გზით მიდის? UMM-ის გზით კი, მაგრამ საქმე ის არის, სად მიდის მე ეს ყველაფერი? ეს ხო არ მიდის ყველაზე მაღალი დონის გადაწყვეტილებების მიღებამდე, ხო? ვივარაუდე რომ კი ესე იყო, არ არის ასე? ყოველთვის არა. ნიშნულოვანია მაგალითად აი ამ პროცესის დაკავშირება უკრაინაში მიმდინარე მოვლენებთან. იმისთვის რომ საქართველოს მთავრობამ კოორდინაცია უნდა მოხდეს უკრაინის ხელისუფლებასთან, რომ ეს ორივე პროცესი, რაც ჰიბრიდული ომი, რაც ხდება უკრაინაში და მეორე მხრივ ბორდერიზაციის პროცესი, არის ერთი და იგივე რამ სხვადასხვა ფორმებით. ერთი და იგივე პოლიტიკის ნაწილი. უბრალოდ ტაქტიკა საქართველოში არის ბანერის აღმართვა, ეგრეთ წოდებული საზღვრის აღნიშვნელი, უკრაინაში არის ჰიბრიდული ომი. თუ კი ეს ორი პროცესი გაერთიანდება, როგორც თქვენ წეგან ახსენეთ ამერიკის უსაფრთხოების სტრატეგიაში, ხო? თუ ეს გაიგივდება ეს ორი პროცესი ერთმანეთთან, ამ შემთხვევაში რუსეთზე მოხდება უფრო მეტი ზეწოლა დასავლელი პარტნიორების მხრიდან. საქართველოსთან მიმართებაში, ან საქართველოს მიბმაც მოხდება მაგალითად, როდესაც უკრაინასთან დაკავშირებით სანქციები იყო დასავლეთის მხრიდან. ომის შემდეგაც იყო სანქციები, 2008 წლის ომის შემდეგაც, რომელიც ძალიან მალე გაუქმდა და ვერ იყო ისეთი ნამდვილად. მაგრამ ყირიმის შემდეგ ვეცლებთ, რომ მკაცრი სანქციები იყო. შესაბამისად, აი ამ ორი მოვლენის ერთმანეთთან დაკავშირება არის ის მიმართულება, რომლის ინტენსიურად განხორციელება არის შესაძლებელი, უფრო მეტად ინტენსიურად. და წუთი გაგვრჩება, რა შეიძლება გააკეთოს მეტი ეს ბორდერიზაციის პროცესი ყველაზე მწვავედ, ყველაზე მყისიერად აღიქმება იმ ადამიანების მიერ, ვისაც ეს ეხება, ვინც ყველაზე ახლოს არის, ვინც მოექცევა ამ ზონაში და ვინც იქ ცხოვრობს. რა შეიძლება თქვენი აზრით მეტი გაკეთდეს ამ ადამიანებისთვის? აქ თუ ხედავთ აქაც არის შესაძლებელი რომ გაუმჯობესდეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა.
პირველ რიგში უპირველეს ყოვლისა რაც უნდა მოხდეს არის თქვათ როდესაც იყო შემთხვევა რომ სახლზე გაიარა ხო ან ეზოზე გადის ეს ეგრეთ წოდებული საზღვარი აუცილებელია რომ ამ ადამიანების უმალვე მოხდეს დაკმაყოფილება მინიმალური პირობებით რომელიც უნდა იყოს ძალიან სწრაფი და ეფექტური იმისთვის რომ რაღაცნაირად შემცირდეს ეფექტები ანუ აქაც საქმე გვაქვს არა იმაზე რომ ბორდერიზაციის შემთხვევები აღარ მოხდეს აღარასოდეს არამედ ჩვენ შეგვიძლია ვიმუშაოთ იმ მიმართულებით რომ რაც შეიძლება ნაკლები ზეწოლა იგრძნოს საზოგადოებამ და მათ შორის ადგილობრივ